საქართველოს ხმა მუდამ თქვენს გვერდით. ყოველ სამშაბათს საღამოს 6 საათზე რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში გადაცემა ნარკოპოლიტიკა. მე იურისტი კახა კვაშილავა ვისაუბრებ თემაზე, რომელიც გლობალური პოლიტიკის განუყოფელი ნაწილია. თემები, რომელიც იქნება მუდმივი დისკუსიის საგანი. თემები, რომელიც აწუხებს თითქმის ყველას. გაზრდილი ნარკომოხმარებელთა რაოდენობა და გაურკვეველი წარმომავლობის ნარკოტიკების შავ ბაზარზე. მოგესალმებით ძვირფას მსმენელებო, რადიო საქართველოს ხმა 7-9. მე კახა კვაშილავა წარმოგიდგენთ გადაცემას ნარკოპოლიტიკა. გადაცემის მიმდინარეობისას მოქალაქეებს შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში და დავუშვათ კითხვები ჩვენს სტუმარს ნომერზე 7-0-202-303 მობილური ოპერატორიდან წინ 0. გადაცემის არსიდან გამომდინარე, მოგეხსენებათ, ნარკოპოლიტიკის შემთხვევაში ჩვენ ცდილობთ ვისაუბროთ ყველა იმ საკითხებზე, რომელიც ზოგადად ნარკოპოლიტიკასთან იქნება კვეთაში და შესაბამისად დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის შიცი და ნარკომანია. შიცის გლობალური ეპიდემიის სავალალო რეალობის წინააღმდეგ ბრძოლა ყველა თანამედროვე ადამიანის მოვალეობაა. თითოეული ადამიანი უზრუნველყოფილი უნდა იყოს შიცის შესახებ შესაბამისი ინფორმაციით და ხელმისაწვდომი მოვლენებიდან უზრუნველყოფილი. ეს არის კოფი ანანის სიტყვები. ჩვენ მეამინდა, რომ ჩვენ დღეს ვისაუბროთ სწორედ რა ხდება საქართველოს სამმართველოებით, რა სახელმწიფო სტრატეგია ვითარდება დღეს მდგომარეობით, როგორ ხდება პრევენცია და შესაბამისად მინდა ზურას უსვენელებო წარმოგიდგინო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ქალბატონი მაია ცინცაძე, ინფექციური პათოლოგიის, შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის წარმომადგენელი, მედიცინის დოქტორი. მოგესალმებით ქალბატონ მაია. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ რომ გამონახეთ, რომ ჩვენთან სტუმრობის. პირველი კითხვა მექნება ქალბატონ მაია, გასაგებიანი თავხსნათ საზოგადოებას, რა არის აივ ინფექცია შიცი ზოგადად და შემდეგ ვისაუბროთ უკვე იმ რისკ ფაქტორებზე, რაც შეიძლება აივ ინფექცია შიცისთვის იყოს დამახასიათებელი. კი ბატონო, თქვენ ძალიან სწორად დასვით შეკითხვა. აივ ინფექცია შიცი. საერთოდ საზოგადოებაში უფრო გავრცელებული ამ დაავადების ეს მოკლე აბრევიატურა შიცი, რაც ნიშნავს შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომი. ანუ ეს არ არის მემკვიდრული დაავადება, ეს არ არის ესე ვთქვა გადმოცემითი დაავადება, ეს არის შეძენილი ინფექცია. თუმცა თვითონ ამ დაავადებას შიცი არ ეწოდება, დაავადებას ეწოდება აივ ინფექცია. შიცი გახლავთ ამ დაავადების მხოლოდ, ანუ აივ ინფექციის მხოლოდ ბოლო სტადია. გართულებული. ანუ თუ არ მოხდა დროული გამოვლენა, არ მოხდა მკურნალობის დაწყება, ვირუს მტარებლობა გადადის დაავადებაში, რასაც უკვე ეწოდება შიცი და როდესაც უკვე ადამიანს აქვს გამოხატული ამ დაავადებისთვის დამახასიათებელი გარკვეული სიმპტომები. სანამ ადამიანი არის ვირუს მატარებელი, ის შეიძლება პრაქტიკულად ჯანმრთელობდეს თავს, არც კი იცოდეს, რომ ვირუს მატარებელია, თუმცა ეს ინფიცირების პირველი დღიდანვე წარმოადგენს ინფექციის წყაროს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მოვახდინოთ ადრეულ სტადიაზე ადამიანის გამოვლენა, როდესაც ის მხოლოდ აივ ინფიცირებულია, მხოლოდ ვირუს მატარებელია, რათა ჩატარებული მკურნალობის ფონზე არ განიცადოს დაავადებამ პროგრესირება, არ განვითარდეს და არ გადავიდეს მის საბოლოო ფაზაში, რასაც უკვე ეწოდება შიცი. აი რა პერიოდი შეიძლება იყოს ქალბატონ მაია ეს, ანუ აივ ინფექციის ესე ვთქვა პროგრესირების პერიოდი, რა ვადით შეიძლება? ეს რა თქმა უნდა სხვადასხვა ფაქტორებზეა დამოკიდებული, იგივე იმაზე თუ ადამიანი რამდენად მაგარი იმუნური სისტემის მქონეა, ანუ ჯანსაღი რამდენად იყო. ასევე დამოკიდებულია გადაცემის გზაზე. გასაგებია, რომ როდესაც ხდება ინფიცირებული სისხლის გადასხმა, იქ პროცესები უფრო სწრაფად მიმდინარეობს, ვიდრე დაუშვათ სქესობრივი გადაცემის შემთხვევაში. თუმცა ძალიან უხეშად რო ავიღოთ, ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე იგივე, დაავადების განვითარება არამომკურნალებ შემთხვევაში ხდება 5-7 წლის პერიოდში. ანუ ინფიცირების მომენტიდან დაახლოებით 5-7 წლის პერიოდში ადამიანი შეიძლება პრაქტიკულად ჯანმრთელად გამოიყურებოდეს და თუ არ მოხდა ამ პერიოდში მისი გამოვლენა, უკვე იმუნური სისტემა წავიდეს დეფიციტის
ისგენ და თავი იჩინო სხვადასხვა სიმპტომებმა თუ დაავადებებით. ანუ ეს არის ხანგრძლივი პროცესი, შესაძლებელია თქვა. საკმაოდ მიმდინარე პროცესი. კიბატონო, კიბატონო, აქტივიზმის შემდეგ შეიძლება გამოვლინდეს. განვითარდეს სხვადასხვა კლინიკური ნიშანი. რა არის აი ინფექციის ესე ვთქვა, ყველაზე რისკ ფაქტორები, როგორ რა წარმოადგენს აი ეს რისკის ჯგუფს, როგორი ანუ საერთოდ თვითონ დაავადების ბუნებიდან გამომდინარე ვირუსული დაავადება გახლავთ და დღესდღეობით მსოფლიოში მისი მხოლოდ სამი გზა არის დადასტურებული გადაცემის. ეს არის რა თქმა უნდა დაუცველი სქესობრივი კონტაქტები აი ინფიცირებულ პირთან. ეს არის სისხლისმიერი გზა, რომელშიდაც შედის როგორც ნარკოტიკების ინექციური მოხმარება, ასევე არასტერილური სამეცნიერების გამოყენება სხვადასხვა სამეცნიერო თუ არასამეცნიერო მანიპულაციების დროს და აქვე არის სისხლისმიერ გზაში შედის რა თქმა უნდა ინფიცირებული სისხლის გადასხმა. მესამე გზა ეს გახავთ ვერტიკალური, ანუ დედანაშვილზე გადაცემა. აი ამ გადაცემის გზებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შეიძლება ჩვენ გავსაზღვროთ ეგრეთ წოდებული რისკ ჯგუფები. კერძოდ, ეს არის ნარკოტიკების ინექციური მოხმარებელი. მაღალი პრევალენტობა რომელ ჯგუფშია? ყველაზე მაღალი პრევალენტობა დღესდღეობით გვაქვს დაუცველ სქესობრივ კონტაქტებში. თუ ჩვენ გადავხედოთ სტატისტიკას, წინა წლებში ნარკოტიკების მოხმარებელთა შორის ვირუსის გადაცემა იყო 70%-ამდე აღწევდა. და დღეს მანაცემებით რომ ნახოთ, ეს არის დაახლოებით 41%. სამაგეროდ გაიზარდა პროცენტი ჰომოსექსუალური გზით ინფიცირების შემთხვევები და დღეისათვის სქესობრივი გზით გადაცემის გზამ შეადგინა 56%. დანარჩენი 2.3% მოდის ვერტიკალურ, ანუ როგორც ვთქვით, დედაშვილზე გადაცემაზე და აგრეთვე სამწუხაროდ არის სისხლის რეციპიენტებიც. ანუ წინა წლებში ნარკოტიკების ინექციური მომხმარებლები უფრო მაღალ პრევალენტობის მქონეები იყვნენ ვიდრე ეს. ეს ისეთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისთვის იყო დამახასიათებელი, იმიტომ რომ ამ ქვეყნებში ძალიან მაღალი იყო ნარკოტიკების ინექციური მომხმარება და შესაბამისად ისეი მაღალი იყო თვითონ ამ დაავადების პრევალენტობა. ეს ხალხი მაია და შეცის პროფილაქტიკის ძირითად კომპონენტებზე, აი რა არის ეს ძირითად კომპონენტები, რომელსაც ჩვენი ქვეყნის შეცის სტრატეგია მოიცავს და სადგვა ყველაზე ეს იქნება მაგალითად გამოვლენა შეცაი ინფექციის შეცის გამოვლენა, ეს იქნება ეპიდემიოლოგიობა, ეს იქნება კონტროლის შეფასება, თუ აი რა რომელი სტრატეგიული მიმართულების გვა ყველაზე დიდი პრობლემა დღეს ამ სფეროში. დიახ, მინდა გითხრათ რომ საერთოდ აი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში საქართველო წარმოადგენს ერთ-ერთ მოწინავე ქვეყანას თუ არა ერთადერთს აი ინფექციის დარგში. იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა მიმართულები ძალიან კარგად მუშაობს ეს სამსახური და არამარტო შეცის ცენტრი მაქვს აღხედულობაში, არამედ სხვადასხვა სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციები და თვითონ საზოგადოების ჩართულობა საკმაოდ მაღალია ბოლო პერიოდში, მინდა გითხრათ. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის დღეს საქართველოში, ეს არის გამოულენელი შემთხვევები. ჩვენ ახლა აი სტატისტიკაზე როდესაც გადავალთ, მე ვიტყვი რომ საქართველოში სამწუხაროდ 7000 გადააჭარბა გამოულენელი შემთხვევებმა. ეს არის თქვენი ვებგვერდიდან ინფორმაცია 7000-ზე მეტი შემთხვევა არის და სულ პირველ შემთხვევა მოგხსენებათ 1999 წელს დაფიქსირდა საქართველოში და აი იქიდან მოყოლებული დღემდე ოფიციალურად ჩიცის ცენტრში რეგისტრირებულია 7022 შემთხვევა. წლებთან მიმართებაში დინამიკა სამწუხაროდ ზდადი დინამიკა არის, არა ძალიან ისეთი შემაშფოთებელი, მაგრამ ის რომ ეს ყოველწლიურად იზრდება, თუმცა თუნდაც ესე იგი დაეთ მაინც შემაშფოთებელია. წელს გვაქვს გამოვლენილი უკვე 275 ახალი შემთხვევა და შარშანდელ პერიოდს რო შევადაროთ, ეს დაახლოებით 30-35 შემთხვევით უფრო მეტია შესაბამის პერიოდთან. ანუ ყოველწლიურად დინამიკა არის ზრდადი, რაც მე თქონდა შემაშფოთებელია. თუმცა ეს 7022 შემთხვევა არასახალ დაავადების გავრცელების რეალურ სურათს, იმიტომ რომ არის გამოულენელი შემთხვევებიც, ხა? დიახ, როგორც საერთაშორისო ასევე ადგილობრივი ექსპერტების გათვლები, დღეისთვის საქართველოში 11000-მდე არის ინფიცირებული იქნება. ანუ დაახლოებით, აი თქვენ ხედავთ, მუხტი რამ ხელაა, ხო? ანუ ხიდი არის დაახლოებით 5000-ში. სავარაუდოდ 11 რას ეხადნობა ეს კვლევები? ეს გათვლები არის, სპეციალური პროგრამები არის, ეპიდემიოლოგიის პროგრამები, რომლის მიხედვითაც ხდება ამისი გათვლა. და დაახლოებით აი ესეთი შეფასება დადეს ექსპერტებმა. სხვათა შორის ჩვენ ჩავატარეთ ესეთი კვლევა, რომ როდესაც პაციენტს გამოუვლინდა პირველი
კლინიკური ნიშნები, ეს შეიძლება იყოს თავშოთ გარკვეული ეტიოლოგიის ცხელება, ან შეიძლება იყოს ფილტვების ამთება, ან თავშოთ ლიმფური კვანძები იყო გადადებული, იქიდან სანამ დაისვა შიცის დიაგნოზი და საშუალოდ ეს გამოვიდა 2 წელიწად ნახევარი. თქვა ხედავთ რომ საკმაოდ დიდი დრო არის. ეს მოხალთ იმისა რომ დაავადება დუნემინდინარეობისა, მაგრამ თუ ეს მოხდა უკვე შიცის სტადიაში 2 წელიწად ნახევარი ამ პაციენტისთვის ძალიან დიდი დრო არის და შეიძლება ესეთი პაციენტი აღარ გადავარჩინოთ. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ რისკცეების მერე მოხდეს აუცილებლად გამოვლენა, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად პროფილაქტიკაც არის, თუ ყავს გამოვლენილი მას მკურნალობ, თუ მკურნალობ ვირუსი გამოვლენილია და ის ინფექციის წყაროს არ წარმოადგენს და შეიძლება რა თქმა უნდა ამხრივ ბლოკა გავრცელების გზას და გავრცელების წყაროს. და ამიტომ ჩვენ ყველას მოუწოდებთ რომ თუ არის რისკცეები აუცილებლად მოხდეს გამოკვლევა აი ინფექციაზე და ასევე კოლეგებს მიმართავ ხშირად რომ თუ არის განხანძლებული უდიაგნოზო შემთხვევები, ნუ გადავალთ ეგრევე მაღალ ტექნოლოგიურ გამოკვლევებზე და პირველ რიგში გამოვრიცხოთ აი ინფექცია. ხალხთან მე ალბათ ლოგიკური იქნება აქვე დავსვათ შეკითხვა და ჩვენ მომსმენელმა გაიგოს რა არის ეს რისკცეები მკაფიო თუ თქვა, ანუ დაუცველეს კესობრივი კავშირი, ნარკოტიკების მოხმარება, ინტრავენურ მოხმარება კიდევ სხვა. არასტერილური სამეცნიერო მოხმარება იგივე სტომატოლოგიურ, გინეკოლოგიურ თუ სხვა კლინიკებში, ასევე გარკვეული რისკის შემცველია რა თქმა უნდა ეს საპარიკ მახერვები, სადაც ხდება ძირითადი რისკი ნაუშოთ პედიკურისა და მანიკურის გაკეთების შემთხვევაში, თუმცა მე ჩემთვისიდან გამომდინარე არის შემთხვევები რომ ანა შიცის შემთხვევები ნამდვილად არ ყოფილა, ყოველ შემთხვევაში ამის დადასტურება ძალიან ძნელია ბატონო გახა, მაგრამ ჰეპატიტის შემთხვევები სახელწია. და მოგეხსენებათ რომ როგორც ვირუსული ჰეპატიტები B და C ის შიცის გადაცემის გზები არის ერთნაირი, უბრალოდ ისინი უფრო მეტად გამძლეარიან გარემოში, ჰეპატიტის ვირუსის გამომწვევი ვირუსები მოხდელობაში, ვიდრე აი შიცის გამომწვევი. ამიტომ გადაცემის შემთხვევები მე შემხედრია, ეს სწორედ სტომატოლოგიური ან დაუშვათ საპარიკ მახერვაში გარკვეული манипуляციების შემდეგ რომ მას B ან წვავე B ან C ჰეპატიტი დაემართა, მაგრამ ეს შემთხვევები ნამდვილად არ ხონია. ერთელი. ქალოთმაია, აქვე ნუ ნებრებია თქვენთვის ახლა იქნება ინფორმაცია ხელმისაწვდომი, მე რა არის გამოვლენის ბარიერი? რა უსმის დღეს ამ ეს სისტემური უბრალოდ საზოგადოების ნაკლები ცნობიერება თუ რა როგორ შეიძლება ამ გამოვლენის ესე ვთქვა დაბალი მაჩვენებელი აღსნათ? თან სხვადასხვა მიზეზები აქვს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის დაბალი ინფორმირებულობის დონე სამწუხაროდ. ძალიან გვიან მოდიან ჩვენთან. არის რისკცეები, მაგრამ გადავრჩი, ასე ვთქვათ, აი ესეთი მიდგომები არის ხშირად და მე აღამემართება. თუ არ ჩაიტარეს კონსულტირება, ტესტირება, მაგრამ აი რაღაცა ესეთი მიდგომები სამწუხაროდ არის, რომ ესე იგი მე არ დამემართება ეს ინფექცია, იმიტომ რომ მე ხშირად ვიცავ თავს, მაგრამ ხშირად აი ესე იგი დაუცველეს კესობრივი კონტაქტები არის ალკოჰოლური ან ნარკოტიკული თრობის ქვეშ, სადაც ძალიან ძნელია აი ამ ზოუშოთ პროცესი და მეორეს ორივეს არის კოქცეული ერთმანეთთან არის შეცმული და ძნელია გაკონტროლება, ამიტომ რა თქმა უნდა ერთ-ერთი ბარიერი ეს არის ინფორმირებულობის ნაკლები დონე. არის ის რომ სამწუხაროდ აი იგივე სამედიცინო დაწესებულებებშიც არ ხდება ეჭვის მიტანა, სანამ ძალიან არ გართულდება მდგომარეობა და ასე შემდეგ. და აუცილებელი მასმედიის მუშაობა, ეხლა აი თქვენ მოგეხსენებათ აღნიშნეთ შიცის გადასუთა ხსოვნის დღეს, საერთოდ მსოფლიო იგივე აქედანაც ჩანს აი აი შიცის მნიშვნელობა რამდენად დიდია მსოფლიოში, რომ ორჯერ აღნიშნეთ ნება ამ დაავადებასთან ასოცირებული ღონისძიებები. კი ბატონო, 1 დეკემბერში სამზომოს მსოფლიოდვე და ყოველი მაისის მესამე კვირა, ეს არის შიცის გარდაცვლილთა ხსოვნის დღე. და ეს არის არამარტო სოლიდარობის გამოცხადება მის დღეს, არამედ ის რომ მოხდეს ინფორმირებულობის გაზრდა და მოხდეს აგრეთვე აი მომგებლობა აი დადებითი პაციენტების მიმართ. ესეც კიდე ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის და ესეც დიდი ბარიერია სწორედ იმისთვის, რომ ადამიანი მოვიდეს და თავი გამოიკვლოს პრეიფრი მარ დამინახოს, არ ფიქროს რომ ეს ინფექცია როგორც არის, ეს დაავადება კლიმატიზირებული. ეს საკითხია, რომ
სტიგმატიზირებულია ზოგადად თემა და ბუნებრივია ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი იქნება თუ მედიაცია მუშავებდა და გააქტიურდებოდა იმ მიმართულებით, რომ ეს სტიგმა ასე თუ ისე როგორმე დაიძლიოს და საზოგადოება შეეძლოს თავისი პრობლემის ესე ვთქვა ღიად საუბარი და ამ შემთხვევაში თუნდაც იმ საზოგადოებრივ აქტივობაზე, რომელიც იმართება ამა თუ ორგანიზაციის მიერ, ამ აქტივობებზე დაფიქსირდნენ და გამოვიდნენ და თქვანისაც ბუნებრივია. ქალბატონმა ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც აუცილებლად უნდა შევეხოთ, HIV ინფექცია არის პროგრესირებადი ინფექცია თქვენი საუბრიდან გამომდინარე და ბუნებრივია, მეცნიერება განვითარებადია, ტექნოლოგიები ვითარდება და ჩვენ მაგ მედიცინის სამედიცინო პერსონალის დონე, მედიცინის შესაძლებლობები, ესე ვთქვათ, უმკლავდებით ამ გამოწვევებს, რაც ზოგადად შეცდომ მიმართებაში საჭიროა. ძალიან კარგი შეკითხვა, მადლობა თქვენი შეკითხვისათვის. მინდა გითხრათ, რომ შეცისანში განირგილია და მიმდინარეობს, ესე იგი აპრობირებულია ყველა ის სადიაგნოსტიკო საშუალებები, ის ტესტ სისტემები, გამოკვლევის მეთოდები, რაც მსოფლიოში არის დანერგილი ამ დაავადებასთან მიმართებაში. და არა მარტო ბავშვებს გამოკვლევის მეთოდები და დაავადების შესწავლა და ის, არამედ მისი მკურნალობაც აბსოლუტურად თანამედროვე სტანდარტების დონეზეა და ეს ჩვენ არაერთხელ დავამტკიცეთ და ასე მინდა გითხრათ, რომ მაჩვენებელი პირველი ამის გამზომი, ასე ვთქვათ, ის არის, რომ ჩვენს ქვეყანაში იკლოს სიკვდილიანობამ შეცით გამოწვევა სიკვდილიანობამ. დაახლოებით წინაწელთან შედარებით ხუთ ჯერ შემცირდა ამ დაავადებით გამოწვეული სიკვდილობა, რაც სწორედ იმის მაჩვენებელია, რომ ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ მაღალია ამ პაციენტების მკურნალობა და მოვლა. გასაგებია, ძალიან კარგი თუ ასე ნამდვილად არსებობს. ფაქტებია ბატონო, ამის მაჩვენებელი. ძალიან კარგი თუ ამის ფაქტები გვაქვს. კავტუნია მაინტერესებს ესეთ რამე შეჭის ამის ვიტყვი, მაშინ კიდე რომ გავამყარო ჩვენი ასე ვთქვათ სამსახურის ისინი საკუთილები, გახლავთ ის, რომ საქართველოს ერთ-ერთმა პირველმა დაიწყო მკურნალობა და გლობალური ფონდის დახმარებით საქართველოში 2005 წლიდან ეს მკურნალობა არსებობს. და იყო თავიდან იმის გამო რომ წამლები არც ისე ბევრი იყო და არ იყო საშუალებური ჩვენი წამალი ყველასთვის მიგვეცა, მკურნალობას ვიწყებდით იმ შემთხვევაში თუ იმუნიტეტის მაჩვენებელი იყო 200 და ქვემოთ. შემდეგ გარკვეულწილად გადაიხედა ეს მიდგომები და გაიზარდა და საქართველოს არ ჩამორჩენია მსოფლიოს და აყვა, ასე ვთქვათ, ნაბიჯებს და ეს იყო 350 და ქვემოთ. ბოლოს 500 და ქვემოთ და დღეს მინდა გითხრათ, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც არ აქცევს ყურადღებას იმას, თუ რამდენია მისი იმუნიტეტი. იწყებს მკურნალობას, მკურნალობა ყველასთვის, იმიტომ რომ მკურნალობას გამოვლენისთანავე ვიწყებს მკურნალობას, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პრევენციისთვის. კავშირი აი ინფექციაში ცის პროფილაქტიკის შესახებ მოსახლეობასთან საგანმანათლებლო მუშაობა, ან მაღალი რისკის ქცევის შეცვლის ან ჯანსაღი პროპაგანდა, ან ეს არის თუ არა ჩვენი სიცი სტრატეგიის შემადგენელი ნაწილი, ან ზოგადად რაკეტდება ამ მიმართულებით? თუმცა სიცის ცენტრი მაინც უფრო მეტად კლინიკური დაწესებულება და ორიენტირებულია გამოკვლევაზე, მკურნალობაზე და დიაგნოსტიკაზე და პრევენციაზე. სტრატეგია როცა მუშავდება აქტიურად ჩართული და რა თქმა უნდა მოგესალმებით გლობალური ფონდი დღესდღეობით ძალიან კარგად მუშაობს საქართველოში პროფილაქსის და ტუბერკულოზის პროფილაქტიკის მიმართულებით და მინდა გითხრათ, რომ არსებობს ზიანი შემცირების ქსელი, რომელშიც სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები არიან, კი ბატონო, გაერთიანებულები ძალიან კარგად მუშაობენ და გვეხმარებიან ჩვენთან ერთად, რომ ეთქვათ მუხჩავს ხრელად მუშაობენ ამ მიმართულებით, ასევე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთა ძირითადი მიზანი სწორედ არის ამ დაავადებების პრევენციაზე საუბარი და აქციები. და დავაგეთებ კომენტარს, ზიანი შემცირების საქართველოს ქსელი 2006 წლიდან მუშაობს ამ სფეროში, აი პრევენციულ ორგანიზაციებს ახორციელებს, დღეს კი მდგომარეობით 14 სერვის ცენტრი მუშაობს ქვეყნის 11 ქალაქში და ვფიქრობ, რომ ზიანი შემცირების ქსელის კონტრიბუცია ზოგადად ამ ესე ვთქვათ მნიშვნელოვან საქმეში, რასაც ხვია ძალიან დიდი მიმართებაში ძალიან დიდია და მე მოხარული ვარ, რომ წარმოვადგენ ზოგადად ამ ორგანიზაციას. ქალბატონმა შეცის პროფილაქტიკის კომპონენტის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სამიზნე ჯგუფი ნარკოტიკების მომხმარებლები და ბუნებრივია, ესენი ამავდროულად არიან თქვენი ბენეფიციარების და რჩებიან ისევ ამ ესე ვთქვათ სამიზნე ჯგუფში. მე მაინტერესებს გარდა იმისა, რაც სამედიცინო
ესე ვთქვათ, პროფილის ჩარევა ხდება თქვენი მხრიდან. სხვა რაიმე განსხვავებული მიდგომა, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ დამოკიდებულებით, ანუ ნარკოტიკების მოხმარება არის დამოკიდებულება, ანუ მომხმარებელი არის დამოკიდებულების მქონე ადამიანი. სხვა რაიმე ინტერვენცია თქვენი მხრიდან გარდა წმინდა სამედიცინო ჩარევისა ნარკოტიკების მომხმარებლებთან ხდება? ძირითადად თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს არის სამედიცინო მომსახურებას უწევთ ჩვენ ამ კატეგორიის პაციენტებს. თუმცა თუ კი არის იქ საჭირო და უშეთ იგივე ფსიქოლოგის დახმარება, იგივე თანასწორის დახმარება, ჩვენთან საავადმყოფოში რა თქმა უნდა არის ამის საშუალებაც. თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს ძირითადად სხვა სერვისები მოდის არასამთავრობო ორგანიზაციებზე. მინდა გითხრათ, რომ ნარკოტიკების მომხმარებლები მიუხედავად იმისა, რომ დამოკიდებული ადამიანები არიან, გარკვეულწილად შეიცვალეს თავისი ქცევები. რა ესაუბრები კონსულტაციას უტარებ, გიჯერებს, იცით, გარკვეულწილად არ გეწინააღმდეგება, განსხვავებით აი ისეც ახშირი დაუთვლეს ქცევები კონტაქტები. ამათრო უთხარით, რომ აუცილებელია ერთჯერადი შპრიცისა და ნემსის გამოყენება, ან თუნდაც ესეთ უკანასკნელ შემთხვევაში თუნდაც გამოირეცხოს ეს საინექციო საშუალებები, მათ ეს დაიჯერეს და ეს რიცხვებზე და ციფრებზეც აისახა. ცნობიერების სამაგალობაში თუ რამდენად ხედავთ ზიანი შემცირების პროგრამების როლს, თუ არ დაგვირებთ ეს იმაში მუშაობის, ჩვენი მუშაობის არის ყველაფერი, ეს მუშაობის საფუძველზე ხდება. ამ მუშაობის ძირითადად ხარ რომ მოხმარებაში ეს ცნობადობა რა მაინტერესებს ამ შემთხვევაში? თუ რაიმე არის სისტემური მაინტერესებს, მე ვიცი თქვენ ჩართული ხართ უშუალოდ, თქვენ როგორც ინდივიდი, სფეროს ექსპერტი, სალექციო კურსები იქნება, სემინარები, მაგრამ სისტემური მიდგომა თუ არსებობს ზოგადად სისტემის პოლიტიკაში, რომ არსებობდეს რაღაც ერთიანი სისტემა, საგანმანათლებლო სისტემა, მათ შორის ამ სამ ბიზნეს გრუპებისთვის, იქნებათ ნარკოტიკების მომხმარებლების, იქნებათ ამ ესე ვთქვათ სხვადასხვა მოწყვეტილ გრუპებს, თუ არსებობს სისტემური მიდგომა რაღაც საგანმანათლებლო კუთხით, ან მასტერ კლასები თუ ტარდება რაღაც დონეზე? სამწუხაროდ არ არის ის გლობალური საჭიროება, საჭიროება ნამდვილად არის ხო გლობალური ფონდის საშუალებით ჩვენ შარშან არასამთავრობო ორგანიზაცია შეცი დაავადებულთა დახმარების ფონდთან ერთად ვახორციელებთ სამედიცინო დაწესებულებებში აი ინფექცია შეცის შესახებ ინფორმაციის მიღება და იმიტომ რომ სამწუხაროდ საზოგადოებას რა უნდა მოვთხოვოთ, ოდესაც იგივე სამედიცინო პერსონალში ძალიან მაღალია სტიგმა, დისკრიმინაცია ამ პაციენტების და ჩვენ ექიმებით არაერთხელ შევხვდებით აი ამ პრობლემას და ჩვენ გადავწყვეტთ, რომ თუნდაც სამედიცინო პერსონალისგან დავეწყო ეს ტრეინინგები. მინდა გითხრათ, რომ ამ ეს ტრეინინგები მათთვის იყო უფასოა, ჩვენ ვაძლევდით სერტიფიკატს, საინფორმაციო მასალების გადაცემა. ძალიან ცოტა ექიმი ინტერესდებოდა, ძირითადად მოდიოდნენ რეზიდენტები, ექთნები, სხვა დაინტერესებული პირობები, სამწუხაროდ აი ექიმების გარკვეული ნაწილი ხო არ მოდიოდა და არ ესწრებოდა ჩვენს ლექციებს. და მინდა გითხრათ, რომ იგივე როდესაც ხდება აი დაინტერესებულ მაღალი რისკის ეგრეთ წოდებულ ჯგუფებთან შეხვედრა, იქ უფრო მაღალი არის ინტერესი და ინფორმაციის მიღების სურვილი. მიუხედავად სამწუხაროდ ამას რაღაც ესეთი სტრატეგია არ არის და როგორც ხართ ძირითადად ჩვენ გამოვლენაზე, დიაგნოსტიკაზე და მკურნალობასა და მოვლაზე ვართ ორიენტირებული, მაგრამ აი მაინც პირველ დეკემბერს და აი ამ შეცი გადაწყვეტილების დღეს ვცდილობთ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ მიმართულებით, ამ ღონისძიებებში, ამ საზოგადოების ჩართულობით ვცდილობთ, რომ მეტად დააინტერესოთ. სხვა ინტერესი ვერ არის ჩვენს ეს საზოგადოება სამწუხაროდ. ქალთმაია შეცის აი ინფექციაში ის გავრცელება საქართველოს შემართალია მსოფლიო სტატისტიკით საქართველოს მიეკუთვნება დაბალი პრევალენტობის ქვეყანას, თუმცა არის ზრდადი. ხო, მაჩვენებელი არის ზრდადი. რა შეიძლება ეს ასეთი ცირებული ცხოვანი ქვეყნისთვის, მე ვფიქრობ, თუნდაც 7000-ზე უკვე გამოვლენილი არის ძალიან დიდი. რა შეიძლება ეს დაუკავშიროთ ჩვენ, ჩვენს ესე ვთქვათ, ეს არის გეოგრაფიული მდებარეობა რეგიონში, ეს არის დაუშვა ტურიზმი განვითარდა და ამიტომ ხდება ან მიგრაციის თემა. თუ გქონიათ შესაძლებლობა გესაუბრათ თქვენ პაციენტებთან და რა იკვეთება ასეთ შემთხვევაში, რა სხვა ბრალებთ რომ ეს
არის მომატებული იმათვის. Ну, так ведь, რო, რა თქმა უნდა, ეს რაღაც ერთი მიმართულებით არ ხდება, ეს კომპლექსურად კომპლექსური საკითხია და როგორც თქვენ ჩამოთვალეთ, რამდენიმე მომენტს მოიცავს, იგივე მიგრაციული პროცესები ძალიან გაიზარდა ბოლო პერიოდში და ეს ხელს უწყობს მოგახსენებათ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, იგივე უკრაინაში, რუსეთში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში, იგივე ევროპის სხვა ქვეყნებში საკმაოდ მაღალია ეპიდემიის მაჩვენებელი და იქიდან ჩამოსული ასე ვთქვათ, ჩვენი თანამოქალაქეები არიან ინფექციის წყარო, თუმცა ეს იყო უფრო წინა წლებში, ბოლო პერიოდში უფრო ლოკალური გავრცელების შედეგად ხდება დაავადების გავრცელება. ყოველ შემთხვევაში პაციენტების გამოკითხვით ესე ჩანს. და რა თქმა უნდა, ისევ ეს არის, რომ აღარ არის ეს დაავადება უკვე ვირუს მატარებლობის სტადიაში და დაიწყო დაავადებამ განვითარება, რის გამოთაც პაციენტი იძულებულია, რომ კითხოს ცენტრს სამკურნალოს. თუ გაქვთ ინფორმაცია ჩვენს მეზობელ რეგიონებში, მაგალითად აზერბაიჯანში, სომხეთში, თურქეთში, რა მდგომარეობა ამ მიმართულებით, ანუ ჩვენზე მეტად წვავე დგას ეს თემა, თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ არ არის ბუნებრივია? კი ბატონო, მინდა გითხრათ, რომ უფრო ნაკლები არის მაჩვენებლები, ინფორმაცია გადაადგილება ამ სახელმწიფოებიდან. თუმცა ამ სახელმწიფოებიდან ნაკლებია უფრო ეს დაავადების შემოტანა, როგორც გითხარით, ძირითადად ჩვენთან შემოვიდა ეს დაავადება რუსეთიდან, უკრაინიდან, ბოლო პერიოდში გახშირდა შემთხვევები საბერძნეთიდან, თუმცა ახლა სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან ნამდვილად არ არის შემოსული შემთხვევები და იქაც ძალიან სტაბილური მიმდინარეობა, თუმცა თურქეთში საკმაოდ მაღალია მაჩვენებლები. და დღეს მდგომარეობით ჩვენთანაც ესე ვთქვათ, ზრდადია გამოვლენა ჩვენს აუდიტორიაში. კი, როგორც ხარ 270-ზე მეტი ახალი შემთხვევა და დღეს 5 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, 2 თვითგამოვით მოვიდა, იმიტომ რომ აწუხებდა რაღაცა გარკვეული კლინიკური ნიშნები. ერთი იყო, ესე ვთქვათ, დაუცველი სქესობრივი კონტაქტები ჰქონდა ბოლო პერიოდში და გადაწყვიტა გამოკვლევა და დანარჩენი 3 ეს იყო სხვადასხვა კლინიკებიდან კლინიკური ნიშნით მომართული პაციენტი. ქალბატონო, ერთი შეკითხვა მექნება, რას ან რომელიმე ასაკობრივ ჯგუფს ხომარ გამოვყოფთით, სადაც ყველაზე მწვავე დგას ეს საკითხი? ბატონო, აი გამოვლენილი 7032 პაციენტიდან ძირითადად სქესობრივ განაწილებას თუ შევხედოთ, არიან მამაკაცები და დაახლოებით 75%-ია, ანუ უმეტესობა მამაკაცები გახლავთ. და რაც შეეხება ასაკობრივ ჯგუფს, ძირითადად ეს არის 25-დან 45 წლამდე ასაკობრივი ჯგუფი, თუმცა ბოლო პერიოდში აი ამ დაუცველი სქესობრივი კონტაქტების გამო გაახალგაზრდა შიცი შემთხვევები და გვხვდება 19-დან 25 წლის ასაკობრივ ჯგუფში ინფიცირების შემთხვევები. კარგი, გამომდინარე ჩვენი გადაცემის ნარკოპოლიტიკიდან და ზოგადად ჩვენი გადაცემის წარსიდან გადაცემა არის ნარკოპოლიტიკა. ქალბატონ მაია, თქვენ როგორ ფიქრობთ ქვეყანაში არსებული ნარკოპოლიტიკა? უნდა შეიცვალოს პრობლემები. ეს მის ამდენად არის ბარიერი გამოკვეთილა და უშუალოდ თქვენ საქმიანობის პარკლებში რა არ ყველაზე მწვავეთ რა საღიქოს ჩვენ ბენეფიციენტებს? ეცეთ რა, რატომღაც გონიათ, რომ ეს ინფორმაცია არ არის კონფიდენციალური. ამ დროს აი ტესტირებიდან დაწყებული, უშუალოდ მკურნალობის ჩათვლით ეს ინფორმაცია გახლავთ კონფიდენციალური, აბსოლუტურად არ მსხვდება. თუმცა რატომღაც აი ეს უნდობლობის მომენტი ყოველთვის არის, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში თვითონ არაფერი არ არის დაფარული და დახურული და ყველანაირი ინფორმაცია ვრცელდება და აი მიკრონეტის თუ ადამიანი ნარკოტიკის მომხმარებელია, იმის შესახებ ყველა მიცის ინფორმაცია და არ დაიმალება და ამიტომ მე არ მინდა მოსვლა და ასე ტესტირების ჩატარება და არც მკურნალობა, იმიტომ რომ შეიძლება ჩემს შესახებ ინფორმაცია გადაცემული იყოს, ასე ვთქვათ, ძალოვანი ინფორმაციის საკითხს. პლანზე და მათაქმეში ინფორმაცია გაჟონა ბატონი და მათ არ უნდა ასე ვთქვა პროგრამაში პრობლემას ქმნის, თუნდაც გამოვლენის და შემდგომში სხვა ინტერვენციების განხორციელების კიბატონ. ქალბატონო, მითებზე რას გვეტყვით? დღეს ამ გადაცემას ისე ვერ დავასრულებთ, ჩვენ თუ ვისაუბრეთ იმ მითებზე, რომელიც საზოგადოებაში არის გავრცელებული, თითქოს ხელი ჩამორთმევით, იქ საცურაო ბასეინით, კოღოს კვენით და ესე ვთქვათ, ასეთი
ჯურჯის აზიარო ჯურჯის გამოყენებით შესაძლებელია ვირუსის გადაადება. ამაზე რას ვეთქვით? ცოტანო ბოლო პერიოდში გარკვეულწილად მითები დაამსხვრა ამ დაავადების შესახებ და ძალიან გაიზარდა ეს იმ ადამიანთა რიცხვი, რომელსაც არ ეშინია, მოდით აი ესე ვთქვათ, აი ინფიცირებულთან მეგობრობა. თქვენ გახსოვთ ასეთი რეკლამები იყო, რომ ჩახუტებით შიცი გადადის, უკაცრავად ჩახუტებით სითბო გადადის და შიცი არა, კოცნით სიყვარული გადადის და შიცი არა. ასე რომ გარკვეულწილად საზოგადოება მიიჩვია აი დადებით პაციენტებს, თუმცა დღესდღეობით ეს ისევ ტაბუდადებული თემა გახლავთ და მე მაინც ისევ მინდა გავიმეორო, რომ მხოლოდ და მხოლოდ სამი გზა არის ამ დაავადების დაფიქსირებულის: ქესობრივი კონტაქტი, სისხლისმიერი გზა და ვერტიკალური. ოღონ თუ დედა დროულად გამოვლინდა და მას ჩაუტარდა მკურნალობა და მინდა გითხრათ, რომ საქართველო ამ მიმართულებითაც აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა, სადაც პრაქტიკულად აღარ იბადებიან ინფიცირებული ბავშვები, იმიტომ რომ თუ მოხდა გამოვლენა დედას უტარდება მკურნალობა და ბავშვები აბსოლუტურად ჯანმრთელები იბადებიან. მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა გოგონებმა უკვე გააჩინეს მესამე, მეოთხე შვილი, რომელიც სრულიად ჯანმრთელები არიან, აბსოლუტურად ჯანმრთელები არიან და ასე ვთქვათ, დღესდღეობით ეს დაავადება არ არის განაჩენი. და რამდენ პროცენტში არის ეს ჯანმრთელი ბავშვების, ანუ ეს უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ 100-დან 100-ში ესეა თუ რამდენი პროცენტი? მკურნალობაზე არის 100-დან, იცით რა, მედიცინაში 100-დან არ შევერიყვით, ეს მათემატიკა არ არის, ყოველთვის 2-2-4 ჩვენთან არ არის. მაგრამ თუნდაც არ უმკურნალო, ასეთი საინტერესო მომენტი ახასიათებს ამ დაავადებას, თუნდაც არ უმკურნალო, ინფიცირებული 100 ქალიდან, ორსული ქალიდან 30 შემთხვევაში იბადება უხეშად რო ვთქვათ ინფიცირებული და 70 შემთხვევაში ჯანმრთელი ადამიანი. ანუ არანან მკურნალობ შემთხვევაში და საკმაოდ მაღალია გადარჩენის ციფრი. მაგრამ ნუ 20%-იც არ არის დაბალი მიჩნეულობა, რა თქმა უნდა ჯობია გამოვლენა მკურნალობის ჩატარება, სადაც უკვე გადაცემის რისკი პრაქტიკულად ნულს უტოლდება. ვიკავოთ მაია ბოლო შეკითხვა მექნება საზოგადოებას უთხრათ, ასეც როგორ შეიძლება ავიცილოთ თავიდან შეცი? ყოველთვის ჩასავიცეს რეკომენდაცია, რომ კიდევ ერთხელ კარგად მოისმინოთ ჩვენმა საზოგადოება, მის რომ დავიცოთ თავი ამ ესე ვთქვათ მართლა ვერა ინფექციისგან, როგორ უნდა? ბატონო, რა თქმა უნდა, ესე უნდა მოვერიდოთ. ყოველთვის წესი არ მგონი არ იყოს რეკომენდაცია ბევრი რა ამ მომენტში. არა, მაგითი უნდა დავიწყოს. თუ ადამიანი ცხოვრების ჯანსაღი წესი ცხოვრობს, მას პრაქტიკულად ისეთი რისკები შემცირებული აქვს, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ეს არის რომ უნდა მოვერიდოთ და თუ არ იქნება საერთოდ შემთხვევითი სქესობრივი კონტაქტები, ძალიან კარგია, მაგრამ თუ მაინც მოხდით ესეთ სიტუაციაში, აუცილებელია თავდაცვის საშუალების გამოყენება. საერთოდ ნარკოტიკზე უნდა ვთქვა, ვარი, ეს ჩემი სუბიექტური აზრია შეიძლება და ყველა ამ მეტაფორულია, მაგრამ სამწუხაროდ მიუწეველი, მაგრამ თუ მანდამაინც ვართ ნარკოტიკზე დამოკიდებული, მაშინ აუცილებლად და თუ შეიძლება არსებობს და მე მას შეიძლება როგორც ექიმი არ უნდა ვამბობდე, რომ ინექციური მოხმარება ჩავანაცვლოთ არაინექციურით, იგივე მეთადონის მოხმარება მაგალითად, ამის ძალიან კარგი ალტერნატივაა. მაგრამ თუ მაგალითად ინექციური ნარკოტიკების მოხმარებლები, მაშინ უნდა გავიცოდოთ, რომ აუცილებელია ერთჯერადი სამედიცინო ინსტრუმენტების გამოყენება. ასევე ის ადამიანები, ვისაც აქვს ხშირი ესეთი სამედიცინო манипуляციები, გარკვეული პერიოდულობით უნდა იტაროს ტესტირებას და ყველა ის ადამიანი, ვინც ერთხელ მაინც ყოფილა ავად რომელიმე სქესობრივი გზით გადამდები ინფექციით, არის ბედაცი ჰეპატიტით გადატანილი, აი აქვს ტუბერკულიოზი თუნდაც ერთხელ ქონია და გამოჯანმრთელდა ამ დაავადებით, რისკი გარკვეულწილად მაინც რჩება აქ და სასურველია, რომ ასეთ შემთხვევაში მოხდეს ადამიანების გამოკვლევა. დედამარულობა ხავოთ. შეიძლება ცხელი ხაზი რო გავახმიან, იმიტომ რომ თუ ჩვენს მაგალითს ვაკეთებ, შეიძლება შიციც ცხელ ხაზზე დაიყოს, ეს არის 2:19:98 და 10-დან 6 საათამდე ოპერატორები მას უპასუხებენ. კარგით, მადლობთ ქალბატონ მაია. რაც შეეხება თემას, პროფილაქტიკა შიციც, ეს არის საყოველთაო პრობლემა, ზოგადად შიცი ეს არის დაავადება, რომელიც შეიძლება ნებისმიერ ასაკს, ნებისმიერ ეროვნების, ნებისმიერ სქესის ადამიანს, ეს მას არ აკუთვნილება, ნებისმიერ ადამიანს შეიძლება დაემართოს, მეტ უფრო იმ დროს, როდესაც ჯერ კიდევ მედიცინა ესე ვთქვათ ამ დაავადებას ვერ ამარცხებს, გარკვეულ ეტაპზე აჩერებს. ძალიან დიდი წინსვლა არის ჩვენ
კურნალობაზე არ ვისაუბრია და ძალიან კარგი შედეგებია, ძალიან კარგად უქმდებარება, ისე ვთქვათ, კურნალობა. სტაბილური მდგომარეობა შეიძლება ხდებოდეს ამ წამლის დროული მიღება და არ იყოს რეჟიმის დარღვევა. და რა თქმა უნდა, არავინ არ არის დაცული, ესე ვთქვათ, ამ ინფექციის საფრთხისაგან, ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ ნებისმიერი სარისკო ქცევის შემთხვევაში ადამიანები მიმართავენ, ესე ვთქვათ, სპეციალისტებს და ჩაიტარებენ იმ კონსულტირებას თუ ტესტირებას, რომელიც ასეთ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, აუცილებლად დაეხმარება მათ ადრეულ გამ ინფექციის არსებობის შემთხვევაში, ადრეულ გამოვლენაში და შესაბამისად ამ შემდგომი ინტერვენციების დაგეგმვაში. მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ქალბატონ მაია მობძანებისთვის, ჩვენს რადიო მსმენელებს შევასწროთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ქალბატონ მაია ცინცაძე, ინფექციური პათოლოგიის, სიცხე კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის ასე ვთქვათ წარმომადგენელი, მედიცინის დოქტორი, მე კი გადაცემის წამყვანი კახა კვაშილაო გახდით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.